საღამოშვიდობისა პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა დღის ახალ ამბებს სოფო ცერცვაძე გაგაცნობთ. ქალაქის მერი დავით ჯიქია ცურტაველის ქუჩის და მეგობრობის გამზირის მაცხოვრებლებს შეხვდა. ადგილობრივებმა ქალაქის ხელმძღვანელ პირებს წყალგაყვანილობის სისტემის ეზოებისა და ბავშვთა გასართობი მოედნების კეთილმოწყობას თხოვეს. დღესვე ქალაქის მერმა ხანძრის შედეგად დაზარალებული კასრაძეების ოჯახი მოინახულა. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. რუსთავის მოსახლეობის პრობლემების დეტალურად გასაცნობად ქალაქის მერი რუსთაველებს ოფიციალური მიღების დღეებში მერიის შენობაში, ტერიტორიულ ორგანოებში და კონკრეტულ მისამართებზე ხვდება. შეხვედრებს ფაქტობრივად ყოველდღიური ხასიათი აქვს, რომელიც მიზნად იმ საკითხების შესწავლას ისახავს, რაც რუსთაველებს ყველაზე მეტად აწუხებთ. დავით ჯიქია მოსახლეობას რამდენიმე უბანში შეხვდა. მან ადგილობრივ მაცხოვრებლებთან ერთად პრობლემური საკითხების გადაჭრის გზებზე იმსჭელა. მეგობრობის გამზირისა და ცურტაველის ქუჩების მაცხოვრებლები ეზოების მოწესრიგებას საბავშვო მოედნებისა და წყლის სისტემის კეთილმოწყობას ითხოვს. აღსანიშნავია, რომ ბიუჯეტის დაგეგმვის პერიოდში ქალაქის მერი აღნიშნული ქუჩების მოსახლეობას შეხვდა და უბნებში შესასრულებელი სამუშაოების პრიორიტეტები მათთან ერთად დაგეგმა. დღევანდელ შეხვედრაზე კი დავით ჯიქიამ ადგილობრივებს სამუშაოების დაწყებისა და დასრულების ვადები გააცნო. მათთან ერთადვე უახლოეს მომავალში განსახორციელებელი პროექტები განიხილა. ძალიან დიდი მადლობას მოვახსენებთ ქალაქის ხელმძღვანელობას, რომ მობძადნენ, გაეცნენ ჩვენ გულის ტკივილს და მოგვისმინეს და იმედი გვაქვს, რომ ალბათ შეგვისრულებენ ამ ჩვენ ნანაპირებს, რაც დაგვკვირდნენ და გაგვიკეთებენ. თავარია ჩვენთვის გზა პირველ რიგში, დანარჩენი ისეთი ძირითადად 70% შენობაში თითქმის გაკეთებულია ყველაფერი. ძალიან კარგია, რომ ადგილზე მოდის თვითმმართველობა და მერია და ამოწმებს ყველაფერს. ამას ბადალი არ აყავს, რომ ჩვენი ინტერესში რაც არის შეგვიძლია, რომ მერს ყველაფერი უამბოთ და თუ კი ჩვენ მოგვიწესრიგებს გზას, ჭერს, სადარბაზოებს, ამაზე უკეთესი რა იქნება. გვინდა კიდევ რაღაც სკოლა გაკეთეს ბავშვების, დიდი კორპუსი არის და ბავშვები სხვა ეზოებში დადიან სათამაშოს, არ არის სასურველი ხო ბავშვი შორს რომ მიდის და ესეც ხოვეთ და გითხრა ამ შესაძლებლად რაღაც დაგვკვირდა და ნახოთ ამა. ჩვენ იმედი გვაქვს რომ შეგვისრულებს. ქალაქის მერმა დღესვე მეშვიდე მიკრორაიონში მცხოვრები კასრაძეები მოინახულა. ოჯახი 6 თებერვალს გაჩენილი ხანძრის შედეგად დაზარალდა. კასრაძეები საყოფაცხოვრებო ნივთებისა და თავშესაფრის გარეშე არიან დარჩენილები. რამდენიმე კვირაა ისინი ორი მცირეწლოვანი ბავშვისთვის საარსებო გარემო შექმნას მხოლოდ მეზობლების დახმარებით ახერხებენ. ქალაქის მერი კასრაძეებს დახმარებას დაპირდა. შემოგვიხმიანენ ელექტრონული საშუალებით და აღუთქვი რომ მოვიდეთ და ვნახავთ. დღეს ვნახეთ სახარბილი სიტუაცია არის, ფაქტიურად სახელმწიფოთლიანი დამწვარია. სამწუხაროდ არსებული სიტუაციის კანონიდან გამომდინარე ხელახებით თვითმმართველობა თავის თავზე ვერ იხებს და ვერ აკეთებს მსგავს პრობლემების გადაჭრას, მაგრამ შევკვირდი რომ თვითმმართველობა რაღაც უნდა იმუშავებდა ამ საკითხთან დაკავშირებით და შესაძლებელი და პარაგრაფში შეიძლება სრულად ვერა რაღაც თქმით დავეხმაროთ. ვისხედი და ბავშვები მეცადინეობდნენ და ეჭი გავიდა ცოცხლობაცრავად ტუალეტში ესუნი იგრძნო და შევედი უკვე საძინებელში აღარაფერი არ ჩანდა. იმ ღამესვე გავნაწილდით, ეხლა ასეთ თუ ისე ვიღაცასთან შევედით რა, შინ არც ისე შინაურთან რა. და მე უკვე ვიდროთ არიან ისინი და გასირება აღარ შეიძლებოდა ერთ-ორი ღამე კი გაგვათეინეს, მაგრამ სულ ყველას უჭირს ახლა. ქალაქის მერი მოსახლეობასთან შეხვედრებს მოადგილეებთან და მერიის სამსახურების წარმომადგენლებთან ერთად გეგმავს. მისი თქმით, ადგილობრივი მცხოვრებლებისათვის მსგავსი სახის შეხვედრებზე დეტალური ინფორმაციის მიწოდება უმნიშვნელოვანესია. დავით ჯიქია შეხვედრას ქალაქის ყველა უბანში გამართავს. რუსთავის საქალაქო სასამართლო მძღოლების სარჩელი დასაშვებად ცნო. სასამართლოს გადაწყვეტილებით საქმეში მერიის მონაწილეობა შეჩერდება იქამდე, სანამ საკრებულოს 218 დადგენილების სამართლიანობა არ გახდება ცნობილი. განიხილებოდა სარჩელის დასაშვებობის საკითხი, სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება განჩინებით, რომ დასაშვებად იქნა ცნობილი, თუმცა ეს არნიშნავს იმას, არ აისახება გადაწყვეტილებაზე, რამდენადაც შესაძლებელია ბათილად იქნას, ან არ იქნას ცნობილი და მეორე განჩინება არის მიღებული, რომ ამ საქმის წარმოება შეჩერდა, მანამ სანამ ნორმატიული აქტი, საკრებულოს 218 დადგენილება გადაწყვეტილება ამ ნორმატიულ აქტზე არ იქნება გადაწყვეტილება მიღებული. ჩვენი სარჩელი დასაშვებად იქნა ცნობილი და შემდგომი განხილვისათვის უკვე ასე ვთქვათ წარმოება დაენიშნა. ამავდროულად წარმოებაში იქნა მიღებული ეს ახალი ცნობა უბრალოდ ამ პროცესზე გახმიანდა და დადასტურდა შემდგომ. ასევე წარმოებაში იქნა მიღებული ჩვენი სარჩელი, ესე იგი საკრებულოს ნომერი 218 დადგენილების არარად გამოცხადების მოთხოვნით და
საბოლოო ჯამში სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, ვინაიდან ეს ორი საქმე იმდენად მიზეზშედეგობრივად უკავშირდება ერთმანეთს, რომ ერთის განხილვა გამორიცხავს მეორის განხილვას, ამიტომ უპირატესობა მიენიჭა, მე დავაყენე ამაზე შუამდგომლობა, რომ ერთი საქმე შეჩერდეს და მეორის წარმოება დაიწყოს. ეს გახლავთ ის, რომ მერის ბრძანების ბათილად ცნობის მოთხოვნით სარჩელის წარმოება შეჩერდა დროებით, სანამ არ გადაწყდება საკრებულოს დადგენილების კანონიერების საკითხი. 20 წელი სასმელი წყლის გარეშე და ერთადერთი წყარო, საიდანაც სოფელ მარტყოფის ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბანი სასმელ წყალს იმარაგებს. მრავალწლიანი უწყლობის პრობლემის მოგვარებისთვის წლების მანძილზე რამდენიმე ათეული ათასი ლარი იხარჯებოდა. თუმცა რატომ არ არის ამ დრომდე სოფელში სასმელი წყალი, ამაზე პასუხისგებლობას ახალი ხელისუფლება ძველს აკისრებს. ადგილობრივები არანაკლებ პრობლემად სოფლის ცენტრში არსებული ნაგავსაყრელისა და შიდა ქუჩების მოწესრიგების საკითხს მიიჩნევენ. მარიამ სოლოღაშვილი ამბობთ. ზოია ფრეწუაშვილს ამ გზის გავლა სასმელი წყლის მოსამარაგებლად ყოველდღე უწევს. ამბობს, რომ წყაროდან წყლის ზიდვას უკვე მიეჩვია და სხვანაირად ვეღარც კი წარმოუდგენია. წვალების შესამსუბუქებლად კი სარეცხის გარეცხვაც წყაროზე ურჩევნია. სასმელი წყალი, რომ მის ეზოში ოდესმე კიდევ მოვა, აღარ სჯერა, მაგრამ ის ახალგაზრდები ეცოდება, ვინც სასმელი წყლის მოსამარაგებლად ამ გზას დღეში რამდენჯერმე გადის. ამითანაში ხალხი გარეთ არ გამოდის და ჩვენ აი ესე კუნწაძე ვიხოცებით, სარეცხია თუ წყალია თუ რა არის. პირდება მთავრობა და შესრულებული ვერავისი ვერ ვნახეთ რა. დასალევით წყალით აქედან მიგა? დასალევით აქედან მიგვაქვს, მთელი უბანი აესებად გაწამატიაში. სოფლის ერთ-ერთ უბანში არსებულ წყაროზე ყოველდღე ასეთი ხალხმრავლობაა, სწორედ აქ განიხილება სოფლისთვის მნიშვნელოვანი საკითხებიც. უმთავრესი განსახილველი თემა კი, რა თქმა უნდა, უწყლობაა. აქ სასმელი წყლით არა მხოლოდ მოსახლეობა, არამედ საქონელიც სარგებლობს. მოსახლეობის განმარტებით ამ წყაროს წყლით შარშა მცირეწლოვანი ბავშვები მოეწამლათ. უფროსები კი სხვადასხვა დაავადებით დაავადდნენ. ცნობილია, რომ წყალი ზედმეტად მარილიანია. ეს მოსახლეობა მათთვის, თუმცა გამოსავალს ვერ ხედავენ და ისევ მის მოხმარებას არჩევენ. ძირითადად მთელი ეს დიდი უბანი დამოკიდებული არის ამ წყაროზე. წყარო რო არ იყოს, ხშირად მიფიქრია, დავრჩებოდით რა არ ვიცი, რა მდგომარეობაში ჩავცვიდებოდი. ამ ხელასოფელი, რომელიც ძირითადად წყლებზე მდებარეობს და წყაროების დიდი რაოდენობა გააჩნია, უნდა იყოს წყლის გარეშე. წყალზე სულ არის, აი იქნება დღეს გაკეთდება, ხვალ გაკეთდება, ამოიცვლიან ტრუბას ვითომ ალაგ-ალაგ და ეს ისევ ის მდგომარეობა არის. დაპირება კი როგორ არაო, იქნება და როდის იქნება. ხალხი ისე რო იყოს, მაგალითად მე ფასიანი იყოს და სოჭკი დამიყენვი კი ის მირჩევნია. ბავშვი პატარა რო ყავდა, თვეებისა იყო, მოიწამლა, დაემართა ენტეროვირუსი და წავიყვანეთ საავადმყოფოში და დაადგინეს, რომ ეს იყო წყლისგან გამოწვეული. ამ კუნტატის წყლისგან. მეორეთაც, მესამეცაც ასევე გაგვიხდა და ეხლა ისეთი შეშინებულები ვართ, რომ ყიდულობ წყალს მაღაზიაში. მომაქვს და იმას ვასმევთ. ბეზიდები ჭურჭელია თუ სარეცხი თუ დასაბანი, ესა ვართ რა და აი დასალევად ბავშვებს არ ვასმევთ, ჩვენ ვშავთ, მაგრამ უკვე ჩვენც სახსრები, ხელები ტკივა ძალიან, ეს არის მარილებიო და იწვევს ეს წყალიო. სოფლის თითქმის ყველა შიდა უბანში მსგავსი ტიპის ქუჩას შეხვდებით. აქ ეს ამბავი უკვე აღარავის უკვირს, თუმცა ახალგაზრდებისთვის უამინდობის დროს ეს ერთ-ერთ ყველაზე დიდ პრობლემას წარმოადგენს. ამბობენ, რომ წვიმის დროს სოფლის ცენტრალურ ქუჩამდე მისასვლელად რამდენიმე ფეხსაცმლის გამოსვლა უწევთ. გზასთან ერთად მოსახლეობის ნაწილი მოსაგვარებელ საკითხად სოფლის ცენტრში არსებულ ნაგავსაყრელს მიიჩნევს. ადგილობრივი თვითმმართველობის ინიციატივით გასულ წელს სოფელში ნაგვის ურნები დაიდგა, თუმცა არსებული ნაგავსაყრელი არ გაუქმებულა და ზაფხულში მიმდებარე ტერიტორია ანტისანიტარიის კერაა. ხედავთ რა სიტუაცია არის, რა მდგომარეობა არის, არა მარტო ჩიხებში ცენტრალური გზებით მოსაწესრიგებელია. ამასთანავე არის წყლის პრობლემა, მოსაწესრიგებელი. არის უბნები, სადაც საჩინელი მდგომარეობაა. ეს ხომ ესე არ შეიძლება, რომ ერთეულ ადამიანებს წყალი ქონდეთ, დანარჩენ მოსახლეობას წყალი არ ქონდეს. უბრალოდ სირცხვილი ამ ხელისოფელი და აუცილებლად პატრონი უნდა ყავდეს. აღნიშნულ პრობლემებზე პასუხისგაცემა სოფლის რწმუნებულს და გარდაბნის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსს ვთხოვეთ. სოფელში არსებული პრობლემები კარგად ნაცნობია სოფლის რწმუნებულისთვის. ის თავადაც ამ სოფელში ცხოვრობს. გენადი ორდანაშვილი ამბობს, რომ წყლის პრობლემას არარსებული დებედი იწვევს, რაც ტყის მასიურმა ჩეხვამ გამოიწვია. ბაკურ ზურაბიანი კი ალტერნატიულ მაგისტრალზე საუბრობს, რომელშიც ერთადერთ გამოსავალს ხედავს, თუმცა აღნიშნავს, რომ პროექტი ჯერ არ არსებობს. მაგისტრალის მოწყობის შემთხვევაში კი სასმელი წყლის პრობლემა არა მხოლოდ მარტყოფს,
არამედ მიმდებარე სამ სოფელსაც მოუგვარდება. ზურაბიანი აცხადებს, რომ პროექტი მხოლოდ ცენტრალური ხელისუფლების დაინტერესების შემთხვევაში განხორციელდება. უახლოესი მაგისტრალი 10-15 კილომეტრის ესე ვთქვათ მანძილზე არის, საიდანაც შეიძლება რომ დაისვას საკითხი იმაზე, თუ იქნება ნება შესაბამის თანხები, ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ამ თანხების გონის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია, რომ ეს სოფელს არა მარტო მარტყოფს იქ ასევე ნორიოსას და კიდევ რამოდენიმე სოფელს წყლის პრობლემა საერთოდ მოეხსნას, მაგრამ ეს ძალიან დიდ თანხებთან გადის და ასე რომ ამაზე გავიცით ცენტრალურ ხელისუფლებამ და მიიღოს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ჩვენს მუნიციპალიტეტს მაგის საშუალება ნამდვილად არა. წყლის დებეტია თვითონ დაბალი, წყალი ბუნებრივად არ არის. ნუ ეხლა ეს შეიძლება გამოიწვია ტყეების მასიურმა, რა ქვია, მოსახლეობიდან სათბობად გამოყენებისთვის, ტყეების გაჩეხვამ. ბუნებრივად დამშრალია წყალი. რაც შეეხება რეაბილიტაციას სოფელში, ეს საჭიროება ძველი ალბათ ძალიან მოძველებული სისტემაა, მაგრამ ეხლა ეს სისტემა ჯერჯერობით ისეთ მდგომარეობაში არ არის, რომ წყალი არ გაატაროს. დებეტი თუ იქნება, მოსახლეობას მიეწოდება. ეხლა კი მიეწოდება მოსახლეობას წყალი არის, მაგრამ არის გამონაკლისი უბნები, რომლებიც ვერ იღებენ წყალს. დაინტერესდება თუ არა ცენტრალური ხელისუფლება მარტყოფელების პრობლემით და მოიძიებს თუ არა საჭირო რესურსს გარდაბნის თვითმმართველობა, კითხვაზე პასუხი უკვე წლებია სოფლის მოსახლეობამ ვერ მიიღო. ერთადერთი იმედად უძველესი სოფლის მცხოვრებლებს წყარო დარჩათ, რომელსაც თავადვე ღვთისგან ბოძებული უწოდეს. დევნილებმა, რომლებმაც რამდენიმე ხნის წინ უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაიტარეს სამედიცინო ცენტრ ჰიპოკრატესგან გამოკვლევების პასუხები წერილობით მიიღეს. თითოეული დევნილის დიაგნოზი და ექიმის რეკომენდაცია დევნილთა სამინისტროს ქვემო ქართლის ტერიტორიულ ორგანოში უკვე გადმოგზავნილია. რაც შეეხება ქვემო ქართლის რეგიონში მცხოვრებ დევნილებს, ისინი პასუხების აღებას რაიონულ სამედიცინო დაწესებულებებში შეძლებენ. დევნილებმა, რომელიც ახალ პერიოდში გაიარეს უფასო სამედიცინო გამოკვლევები, უნდა მოაკითხონ ქალაქ რუსთავში ადგილობრივ ტერიტორიულ ორგანოზე და მიიღონ პასუხი, რაც გამოკვლევების შედეგით. ხოლო ის დევნილები, ვინც რეგიონში გაიარეს ეს რეგისტრაცია, უნდა მიაკითხონ იმ რეგიონულ ამბულატორიას, სადაც ეს გამოკვლევები მოხდა და იქ მიიღებენ ამ პასუხებს. გაზაფხული სეზონთან დაკავშირებით გულსიცდავთა დაავადებები მატულობს. მედიკოსების განცხადებით, ამინდის ცვალებადობის პარალელურად გულით და წნევით დაავადებულთა მდგომარეობა უარესდება. მატულობს ინფარქტების და ინსულტების რაოდენობა. მათივე თქმით, აღნიშნული დაავადებების მქონე პაციენტებმა სიფრთხილე უნდა გამოიჩინონ და საჭიროების შემთხვევაში სამედიცინო დაწესებულებებს დროულად უნდა. გაზაფხულის მოსვლასთან დაკავშირებით ხდება გამწვევა გულსიზარდთა დაავადებების. კერძოდ ამინდის ცვალებასთან დაკავშირებით ხდება არტერიული წნევის ცვალებადობა, რაც სიცოცხლისათვის სახიფათოა. ამიტომ ამ ადამიანებს, რომელსაც გააჩნიათ მაღალი არტერიული წნევა ან მიდრეკილება წნევის მომატებისთვის, საჭირო არის აუცილებლად მიმართოს ექიმს, რათა არ მოხდეს სიცოცხლისათვის საცრიში გართულებები. მუნიციპალური ტრანსპორტით მგზავრობისას შეღავათებით პედაგოგებიც ისარგებლებენ. მათ სამგზავრო ბარათების მისაღებად ლიბერტი ბანკის ფილიალებს უნდა მიმართონ. რის შემდეგაც სამგზავრო ბარათებს უფასოდ მიიღებენ. ამ ეტაპზე ბარათები ულიმიტოა. მუნიციპალური ტრანსპორტის საწარმოს ხელმძღვანელი მოსახლეობას მოუწოდებს, რომ ბარათი ავტობუსში არსებულ ტერმინალზე აუცილებლად გაატარონ. შეგახსენებთ, რომ სატრანსპორტო შეღავათებით სოციალურად დაუცველები და ვეტერანებიც სარგებლობენ. სოციალურები პედაგოგები, ვეტერანები სარგებლობენ შეღავათებით. რაც შეეხება სარგებლობას, ყველა მგზავრი ვალდებულია ეს ბარათი დააფიქსიროს ტერმინალზე, ეს აუცილებელია და იმის შემდეგ ჩავიდეს ავტობუსიდან. რაც შეეხება ბავშვებს, მშობლები ვალდებულები არიან ყველა ბავშვს აუყონ ეს სამგზავრო ბარათები. ამ ეტაპზე სოციალურები, პედაგოგები და ვეტერანები ულიმიტოა, აუცილებელია დაფიქსირება ტერმინალზე, რომ შემდეგში ჩვენ ვიცოდეთ თუ რა თანხა უნდა ჩაერისხოს სოციალურებს, მასწავლებლებსა და ვეტერანებს. საქართველოს მასშტაბით სასწავლო ეროვნული ოლიმპიადების მესამე ეტაპი დაიწყო. ოლიმპიადაში ის მოსწავლეები იღებენ მონაწილეობას, რომლებმაც ტესტირების პირველი და მეორე ტური წარმატებით გადალახეს. ეროვნული ოლიმპიადის მესამე ტურში რუსთავის 14 საჯარო და 5 კერძო სკოლაა ჩართული. ოლიმპიადის ბოლო ეტაპი 5 აპრილს დასრულდება.
სასკოლო ოლიმპიადის მესამე ტური დაიწყო 8 მარტს და რომელიც დასრულდება 5 აპრილს. რუსთავიდან მონაწილეობენ სხვადასხვა საგნებში 55-მდე მოსწავლე, რომელმაც დაძლეს პირველი და მეორე ტური და წარმატებით გადავიდნენ მესამე ტურში. ეროვნული სასწავლო ოლიმპიადის მესამე ტური ტარდება თბილისში, აგრარულ უნივერსიტეტში, გარდა გერმანული ენისა, რომელიც ჩატარდება გოეთეს ინსტიტუტში. გამწვანების აქცია რუსთავში ქალაქში ახალი ჯიშის მწვანე ენერგების დარგვა დაიწყო. აქციის ფარგლებში ქალაქის შემოსასვლელი ტერიტორიის ტაშკენტისა და ფალიაშვილის ქუჩის გამწვანება იგეგმება. ახალი ნარგავების დარგვას უზრუნველყოფის სამსახური მიმდინარე თვის ბოლოს კულტურისა და დასვენების პარკშიც განახორციელებს. ტენდერში გამარჯვებული არის ესეთი შეprese მწვანე სახლი, რომელმაც შედეგებიდან გამომდინარე 20 ძირი კატალპას ჯიშის ხე მოგვაწოდა, ძირითადად შემოსასვლელში ვდგავთ ამ 20 ძირს. ამის მერე ვაპირებთ შევავსოთ შემოსასვლელის ორივე მხარე შავი ფიჭვით და კედარით კულტურის და დასვენების პარკში 2000-ზე მეტი ძირი გვაქვს დასარგავი ხე, ფაქტურად მთლიანად გადასახალისებელია კულტურის და დასვენების პარკი. შემდეგ თვეში, ალბათ აპრილის დასაწყისში 76,000 ძირი 11 სახეობის ყვავილი გვაქვს 11 პოზიციაზე ქალაქში დასარგავი. საქართველოს ხელბურთის ფედერაციის ინიციატივით ხვალიდან სტარტს ფედერაციის თასის გათამაშება აიღეს. ტურნირში საქართველოს 11 გუნდი ჩაერთვება. თასზე იასპარეზებენ რუსთაველი ხელბურთელებიც, რომლებიც ტურნირისთვის უკვე თვეზე მეტი აემზადებიან. ხვალ პირველი ტურის შეხვედრები გაიმართება. რუსთაველთა მეტოქე ბათუმის გუნდი იქნება. თამაში თბილისში ხელბურთის სპორტ სკოლაში 15 საათზე დაიწყება. ხელბურთის ფედერაციამ დაარსა ფედერაციის თასი ოლიმპიურ ასაკში და ხვალე ვიწყებთ მონაწილეობას 11 გუნდი იღებს საქართველოში. ხვალე გვაქვს პირველი ტური, შემდეგი ტური იქნება მაისში და მიუხედავად იმისა, რომ ერთიორებაში ტრავმირებული ყავს, მაგრამ მაინც იმედი გვაქვს, რომ თასს ავიღებთ. ჩვენ მომზადებით ტურნირისთვის, რომელშიც ჩვენ პირველად ვიღებთ მონაწილეობას და რაც შეგვიძლია ვემზადებით. მიუხედავად იმისა, რომ ყავს ტრავმირებულები გუნდში, ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ. სპორტ კომპლექსმა არენამ კლავჭიჩი ახალგაზრდებს შორის საქართველოს ჩემპიონატს უმასპინძლა. ჩემპიონატისთვის საქართველოს სხვადასხვა რეგიონის 21 და 18 წლამდე ბიჭები და გოგონები იბრძოლებენ. შეჯიბრში საერთო ჯამში მონაწილეობა 200-ზე მეტმა სპორტსმენმა მიიღო. რუსთავიდან სამა კლავჭიდელმა იასპარეზა. მძიმე წონაში გიორგი შინშნიაშვილი საპრიზო ადგილზე გავიდა. ჩემპიონატზე ნაჩვენების შედეგების მიხედვით საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები დაკომპლექტდა, რომელიც მონაწილეობას ბაქოში გასამართ ევროპის ჩემპიონატში მიიღებს. რუსთავის სახელით იასპარეზეს სამა სპორტსმენმა 18 წლის ასაკამდე აბსოლუტური წონით კატეგორიაში, ანუ მძიმე კატეგორიაში ჩვენ ჩამოვიტანეთ ბრინჯაოს მედალი. დიდებში ერთ თვეში იქნება საქართველოს ტურნირი, რომელიც განსაზღვრავს ევროპის ჩემპიონატზე მაისში ვინ წავა და ვინ არ წავა. ევროპის ჩემპიონატი ჩატარდება ბაქოში. სამართალდამცველობა ყაჩაღობის მომზადების და ცეცხლსასროლი იარაღის შეძენა შენახვის ბრალდებით მოქალაქე გურჯაანში დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულები ქალაქ გურჯაანში მდებარე ერთ-ერთი ბანკის საინკასაციო მანქანაზე თავდასხმას გეგმავდნენ. სამართალდამცველობა საცხოვრებელი სახის შრეკისას ნივთკიცება დამოიღეს, ერთჯერადი ხელთათმანები, ნიღბები და სანადირო თოფი. სამართალდამცველებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით თბილისში ერთი პირი დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას 16 აბი სუბოტექსი ამოიღეს. ბრალდებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. სამცხე-ჯავახეთის სამხარეო მთავარ სამმართველოში ახალქალაქის რაიონის ერთ-ერთმა მცხოვრებმა ნებაყოფლობით წარმოადგინა და ჩააბარა 4 ცალი ხელყუმბარა, 12 დეტონატორი, აკაისის მოდელის ავტომატური იარაღი, 2 მჭიდი, 1 ცალი კალმის ტიპის თვითნაკეთი პისტოლეტი და სხვადასხვა კალიბრის 200 ცალი საბრძოლო ვაზნა. ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს.
ავღანეთში ISAF-ის მისიაში მონაწილე 31 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურებმა თავიანთი ნახატებისა და ხელნაკეთი ნამუშევრების გამოფენა მოაწყვეს. ღონისძიება სამხედრო ბაზაზე გაიმართა. სამხედროების მიერ შესრულებულ ნამუშევრებზე სხვადასხვა თემატიკის კომპოზიციები ასახული. ჩვენ სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც ვიმყოფებით სამშვიდობო მისიაში, თავისუფალ დროსაც არ ვკარგავთ უქმად და შეძლების დაგვარად ნაყოფიერს ვხდით მას. დღეს მე და ჩემმა თანამებრძოლებმა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ნახატების გამოფენა მოგვეწყოთ. 31 ბატალიონმა წარმოაჩინა თავისი ნამუშევრები, უსურვოთ მათ წარმატებები პირად ცხოვრებაში, სამხედრო საქმიანობაში და რაც მთავარია, სამშობლოში მშვიდობით დაბრუნება. საქართველოში C-ჰეპატიტის დიაგნოსტიკისა და მკურნალობის სტრატეგიაზე დაავადებათა კონტროლის ცენტრში ამერიკელ კოლეგებთან ერთად იმსჯელებენ. კონფერენციაზე გამოტანილი დასკვნები C-ჰეპატიტის კონტროლის პროგრამას დაედება საფუძვლად. ღონისძიებას სხვადასხვა დაინტერესებულ პირებთან ერთად უცხოელი მედიკოსებიც დაესწრებიან. C-ჰეპატიტის პრობლემა არის ძალიან აქტუალური. პრაქტიკულად მხოლოდ რამდენიმე ქვეყანას აქვს მიღწეული უნივერსალური ხელმისაწვდომობისთვის C-ჰეპატიტის მკურნალობასთან დაკავშირებით, მაგრამ ელიმინაციის კუთხით, რადგანაც საუბარი გვაქვს თან ახალი თაობის მედიკამენტებზე, რომელთა პილოტირება შესაძლებელია აღნიშნული პროგრამის ფარგლებში. აქედან გამომდინარე საქართველოს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დღევანდელი შეხვედრა. მნიშვნელოვნად უმჯობესდება C-ჰეპატიტის მკურნალობისადმი ხელმისაწვდომობა. ამიტომ იგეგმება სერიოზული კვლევა საქართველოში C-ჰეპატიტის გავრცელებასთან დაკავშირებით და დღეს იქნება ასევე მნიშვნელოვანი ლექციები ტელეხიდით ამერიკის შეერთებული შტატებიდან იმ ახალ სამკურნალო მიდგომებთან დაკავშირებით, რაც დღეს მსოფლიოში ვითარდება, კერძოდ ახალ პერორალულ წამლებთან დაკავშირებით და იმ ახალ სქემებთან დაკავშირებით, რომელიც დღეს თანამედროვე გაიდლაინებში არის. ჰეპატიტის მკურნალობა დაიწყო საჯელასულების სისტემაში პირველი 10 პაციენტი 7 მარტს ასე ვთქვათ, ჩაერთო მკურნალობაში, კიდევ 125 პაციენტი ჩაერთვება უახლოეს დღეებში. ჩვენი ვარაუდები, პროგნოზები მეცნიერების ინფექციის გავრცელებასთან დაკავშირებით პრაქტიკულად დასტურდება. პირველი მონაცემებით ინფექციის გავრცელების მაჩვენებელი მართლაც მაღალია, დაახლოებით 30%-ის ფარგლებში არის, თუმცა როდესაც სკრინინგი დასრულდება მთლიანად, გვექნება აბსოლუტურად ზუსტი მონაცემები. ქრონიკას უცხოეთის ახალი ამბებით ვაგრძელებთ. ამერიკელი, რომელიც 26 წელი სასიკვდილო განაჩენს ელოდებოდა, გაამართლეს. 64 წლის გლენფორდი 26 წელი იჯდა ციხეში და ყოველდღე ელოდებოდა სიკვდილს. დღეს ის უდანაშაულოა. ფორდს ნაცნობი იუველირის მკვლელობა ედებოდა ბრალად. მას სასიკვდილო განაჩენი 1988 წელს გამოუტანეს. ფორდი უარყოფდა წაყენებულ ბრალდებებს. ორი ადამიანი დაიღუპა მასობრივი საპროტესტო აქციების შედეგად ვენესუელაში. ადგილობრივი ოპოზიციის წარმომადგენლების განცხადებით, ერთ-ერთი მათგანი უნივერსიტეტის სტუდენტია, რომელიც ცეცხლსასროლი იარაღით არის მოკლული. ჯამში ანტისამთავრობო გამოსვლების შედეგად ვენესუელაში უკვე 23 ადამიანია გარდაცვლილი. პოლიციასთან დაპირისპირებით დასრულდა ანტისამთავრობო გამოსვლები თურქეთში, ანკარაში, სტამბულში, ანტალიასა და ქვეყნის კიდევ რამდენიმე ქალაქში დემონსტრაციები მას შემდეგ დაიწყო, რაც 15 წლის მოზარდი გარდაიცვალა, რომელიც გასული წლის ივნისში სტამბულში მიმდინარე აქციების დროს დაშავდა. მოზარდი 268 დღის განმავლობაში კომატოზურ მდგომარეობაში იმყოფებოდა. ყირიმში მდგომარეობა დაძაბულია აეროპორტსა და რკინიგზის სადგურს ადგილობრივი შეიარაღებული დაჯგუფებები აკონტროლებენ. საჰაერო სივრცე გახსნილია მხოლოდ მოსკოვისთვის, რეისებს ქალაქში მხოლოდ რუსეთიდან იღებენ. ყირიმის ბერკუტი ჟურნალისტებს ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებს, ნაცემია რამდენიმე ჟურნალისტი. ახლა კი ვნახოთ, როგორ ამით ვარაუდობენ სინოპტიკოსები ხვალ ჩვენს რეგიონში. წალკა +8 დღისით, ღამით +3, თესწყალოში +7 დღე, ღამით კი +2 გრადუსი სითბო, თვანიში +7 დღე, ღამით -1. ბოლნიში დღისით +13, ღამით +3, მარნეულში დღე +1, ღამით კი +3 გრადუსი სითბო, თბილისში +10 დღე, ღამით კი +2.
გარდაბაში +11 დღე, ღამით კი +3 გრადუსი სითბო, რუსთავში +11 დღისით, ღამით +3. ქრონიკა ამით დასრულებულია. წინ გადაცემა რუსთავის ადვოკატი გელოდებათ. გადაცემაში დღეს მომხმარებელთა უფლებებზე ისაუბრებენ, ასე რომ დარჩით ჩვენს არხზე. წინ საინტერესო გადაცემა გელოდებათ. მე კი ხვალ საღამომდე გემშვიდობებით, ნახვამდის.